გიორგი, საღამომშვიდობის. მოგესალმებით. თქვენ იმყოფებით ევრონესტის სესიაზე, სადაც სიტყვითაც გამოხვედით, თუმცა დღევანდელი დღე საინფორმაციო ჩამონათვალში მაინც დომინირებდა ამბით, რაც უკავშირდება ქართული ოცნების დელეგაციის წევრის მიერ ინიცირებული რეზოლუციისთვის თქვენს მიერ მხარის არ დაჭერას. მოდით ამ თემით დავიწყოთ, თქვენი ვერსია მივაწოდოთ საზოგადოებას სინამდვილეში რა მოხდა და შემდეგ უკვე თემები, რომლებიც ჩვენს და მაყურებელს არანაკლებ გვაინტერესებს. ეს არის ემიგრაცია, ეს არის ეკონომიკური პრობლემები, რომლის მოგვარებაშიც საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციამ გადამწყვეტი როლი უნდა ითამაშოს. გვითხარით, რატომ არ დაუჭირეთ ხარ, რატომ არ მოუწერეთ ხელი ქალბატონ ბოჭორიშვილს? იმდენად დიდი ტყუილი იკადრეს, რომ შოკირებულია მთლიანად ევრონესტის საპარლამენტო დელეგაციები სხვადასხვა ქვეყნიდან და განსაკუთრებით ევროპარლამენტარები, იმიტომ რომ ისევ და ისევ, რაც ახასიათებს ივანიშვილის პარტიას, ტყუილი ისევ და ისევ ტყუილი. წარმოიდგინეთ, რომ 10 ხელმოწერა ინიციატივისთვის უნდა შეეგროვებინათ და 10 ხელმოწერა ვერ შეაგროვებთ 150-ში, რა. რაც წარმოუდგენელი, არც ჩვენთან არ მოსულან, არც ევროპარლამენტარებთან, როგორც ჩანს, მისასვლელი პირი არ აქვს. იმიტომ რომ თქვენ ცითო არც ერთ ოჯახში აღარ არიან, ევროპულ ოჯახში, ევროპარლამენტში. რა და მე საზოგადოებას მინდა ვთქვა, რომ ამ ხალხთან ერთად ევროკავშირისები ვერ გავხდებით. გამორიცხულია. აი, გამარჯობას აღარ ეუბნება არავინ მათ. რა და მთელი ეს რაღაცა დღეს დილით რო გავიღვიძე და კიდე ეს ტყუილების კორიანტები დააყენეს, სიმართლე გითხრათ, მართლა შუქში ვეფავი, რომ მე კი არა, შემცხვა უბრალოდ ჩვენი ევროპელი პარტნიორების და მე კი არ ვამბობ, რომ იტყუებიან. ისინი ამბობენ, რომ იტყუებიან, მე მგონი კომენტარებიც გააკეთეს, ხო, დელეგაციის წევრებმა ევროპარლამენტიდან თუ უკრაინიდან მაგალითად. რა და საბოლოო ჯამში რაში არის საქმე, იცით გიორგი, რომ აქაც ყველგან საუბარი არის იმ საკითხზე, რომ საქართველო, რომელიც იყო ჩემპიონი რეფორმების მაგალითი მოლდოვისთვის, უკრაინისთვის და აღმოსავლეთ პარტნიორობის სხვა ქვეყნებისთვის, უცებ გახდა აი რაღაცა ტყუილების, რაღაცა ევროპის მიმართულებით თავდასხმები, შეტევები ევროინსტიტუციებზე, რაღაცა აბსურდული განცხადებები, რაღაცა სასაცილოდ არ ყოფილი მიგრაციის საკითხი, ფასების დის საკითხი, აბსოლუტურად მოწმენ რეალობას. და დღეს მე საბოლოო გამოსვლა რომ მქონდა ევრონესტზე, იქაც თქვი, რომ ჩვენ 26 ოქტომბერს ისევე როგორც შარშან გამოიმარჯვა ხალხმა და კანდიდატის სტატუსი მივიღეთ, ასევე უნდა გამოიმარჯვოთ და ცვლილების დრო მოვიდა. რომ ამ ადამიანებთან ერთად წარმოუდგენელია უბრალოდ რაიმის გაკ, აი წარმოუდგენელია, რომ საქართველოს კიდე რამე ნაბიჯი გადადგა. გიორგი, აი ამ თემასთან დაკავშირებით ერთი კონკრეტული კითხვა მაქვს. გარკვეული გამოცდილება დელეგაციებში მონაწილეობის მოგეხსენებათ მეც მაქვს და მიუხედავად პოლიტიკური განსხვავებებისა, საერთაშორისო ასპარეზზე, საერთაშორისო ორგანიზაციებში ყოველთვის ვთილობდით გარკვეულ კოორდინაციას საერთო ეროვნული საგარეო მიზნებიდან გამომდინარე და თქვენ ამ დელეგაციის წევრები ოპოზიციიდან თუ ხელისუფლების პარტიიდან არ გაქვთ რაიმე საკოორდინაციო ფორმატი, იკრიბებით მაგალითად საღამოობით, მეორე დღეს გეგმავთ, სანამ წახვალთ მანამდე საერთო გეგმას ათანხმებთ ერთმანეთთან? აი დელეგაციის ხელმძღვანელს მაკა ბოჭორიშვილს მაგას ვეუბნებოდი, რომ მაკა თუ ხელმოწერები არ ქონდა და თქვათ რამე კარგი საქმის გაკეთება შეგეძლო, ხო შეიძლება რომ ერთხელ მაინც დელეგაციის წევრებს დალაპარაკებოდი. ხო და რაღაცა მეილი აი დამოკიდებულებაც როგორია, იცით რა, თუ თითქოს სრულიად ფორმალურად დაარეგისტრირეს ეს რეზოლუცია, მათის ინტერესი საერთოდ არ იყო ამ რეზოლუციის გატანა, უბრალოდ უნდათ რომ ეთქვათ, რომ ვითომ რაღაცას აკეთებენ. აი ეს ამ თემის შინაარსი რა. მე ტყუილში დადანაშაულება ევროპარლამენტარების ყველაზე, მარტო ჩვენთან კი არა, ევროპარლამენტარებს არავის არ ელაპარაკებია. არავის, აი გეუბნებით, რაღაცა არიან, როგორც აი სრულ იზოლაციაში რა, ესე სალაპარაკო ნდობა აღარ არის მათსა და ევროპელებს შორის. არ ყოფილა გიორგი, ბერჯერ თქვენ ყოფილთ იმაში დელეგაციაში. აი, ახაცა ხო ხდები? გასაგებია გიორგი. ვართ კაცო, უცხოეთში მოხდებით, ხო შეიძლება რომ ერთმანეთს დავლაპარაკოთ. იქნებ რამე კარგი შეიძლება გავაკეთოთ ერთად. არა, არა, ეს არ უნდა. ძალიან სამწუხაროა, ძალიან სამწუხაროა. მინდა ახლა გადავიდე მთავარ თემაზე ჩვენი საუბრის. გუშინ მაყურებელმა ნახა ევრონესტის სესიაზე თქვენი გამოსვლა, რომლის შინაარსი ძირითადად მაინც საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის მთავარ ამოცანას უკავშირდებოდა და უსაფრთხოებასთან ერთად
ეს რა თქმა უნდა არის ეკონომიკური, სოციალური სარგებელი ემიგრაციის პრობლემების მოგვარება. ახლა მინდა წავიკითხო ციტატა ევროკავშირის ელჩის საქართველოში ბატონი ჰერჩინსკის, რომელიც დღეს დილით გავრცელდა და საინტერესოა თავისთავად ნახეთ რა ამბობს ელჩი. როგორც კი საქართველო ევროკავშირში შევა, საქართველოს მოქალაქეები ევროკავშირის მთელ ტერიტორიაზე სრული შრომითი უფლებებით ისარგებლებენ. მათ შორისაა სოციალური დაცვა და სავალდებულო დაზღვევა, ძალიან მნიშვნელოვანია, ოფიციალური დასაქმება, ხელფასები და პენსიები. გაწევრების პროცესში საქართველოს მთავრობას მოუწევს საქართველოსა და ევროკავშირს შორის შრომის სტანდარტებისა და სოციალური დაცვის კუთხით არსებული აცდენები გამოასწოროს. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. ჩვენმა ხალხმა, საზოგადოება მაყურებელმა რო გაიგოს, ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანება, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი პოლიტიკურ უსაფრთხოებით, ცივილიზაციურ კომპონენტთან ერთად, რა ტიპის სოციალური, ეკონომიკური დასაქმებითი შრომის უსაფრთხოების იქნება, საპენსიო იქნება თუ ამ მიმართულებით სარგებლის და გარანტიების მომტანია და თქვენს ამოცანას რა წარმოადგენდა დღეს და გუშინ ევრონესტზე ამ თემებზე საუბრის? მე რამდენიმე გამოსვლა მქონდა ევრონესტზე და ზუსტად ამაზე იყო საუბარი. პირველი, რაც თხოვე ჩვენს ევროპელ მეგობრებს, რა რომ დღეს საქართველოდან 800,000 მეტი ადამიანი გავიდა ემიგრაციაში და თხოვე მათ, რომ გაუფრთხილდნენ ჩვენს თანამემამულეებს, იმიტომ რომ ყველა ქართველს უნდა სამშობლოში დაბრუნება. ჩვენ ყველა ვიცით, რომ ქართველები ვართ ისეთი გენეტიკის, რომ ყველას უნდა თავის კერიაზე, თავის სამშობლოში ცხოვრება. უბრალოდ გაზრდილი ფასების და მოკლებული შემოსავლების გამო ვერ ახერხებენ ჩვენი თანამემამულეები თავისი ოჯახები შენახვას და უწევთ, რომ შვილები დატოვონ, მშობლები წავიდნენ, ან მეუღლე დარჩეს, მეორე წავიდეს უცხოეთში, ხო? აი, ძალიან მძიმე ვითარებაში იმყოფებიან და ეს ძალიან კარგად ესმის სხვა შორის ერთ-ერთი ევროპელი ევროპარლამენტარი მეუბნეოდა, რომ ეგ მეც აღმოვაჩინეო რა, იმიტომ რომ ქართველი, რომელსაც სამუდამოდ დატოვება უნდა თავისი ქვეყნის, თითქმის ვერ ვნახე ეგეთი ქართველიო და ესა ვართ ქართველები, დიახ, ჩვენ ფესპები გვიხმობს და გვინდა, რომ ჩვენ სამშობლოში ვიყოთ და ვიყოთ ერთად და ვიყოთ ძლიერები, ხო, და ვიყოთ ყარები. ეხა მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, მე გავრცელდება ეხა ეკონომიკური მიმართულებით ქონდა გამოსვლა და ეკონომიკურ რეზოლუციაში პირდაპირ დავამატებით ჩვენი ინიციატივით, ოპოზიციის ინიციატივით, სახელწოდებაში პირველი სიტყვა არის ევროპული ინვესტიციები. ანუ დიახ, ევროკავშირის წევრობა და ევროკავშირთან დაახლოება, ჩვენ გვინდა ევროპული ინვესტიციები, რომ მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილები შეიქმნას საქართველოში და ამასში გვეთანხმება ჩვენი ყველა ევროპელი კოლეგა. უფრო მეტი, ჩვენ დავაყენეთ გიორგი ინიციატივა, რომ ევროკავშირის დონეზე, ბრიუსელის დონეზე შეიქმნა სპეციალური მექანიზმები მხარდაჭერის, რომ ევროპული ინვესტიციები შემოვიდეს საქართველოში. იქნება ეს ტექნოლოგიის მიმართულებით, წარმოების მიმართულებით. აი, მე მაგალითად ვთქვი, რომ ჩვენ ის უპირატესობა გვაქვს, რომ ბევრ ქვეყანასთან თავისუფალი ვაჭრობა გვაქვს. შესაბამისად, ბევრი ევროპული კომპანიისთვის საქართველოში შემოსვლა საინტერესოა. თემა, რომელსაც მუდმივად საუბრობთ, რომ სანქცირებული ევროპული კომპანიები შემოვიდნენ საქართველოში, ამაზე გქონდა საუბარი და ამაზე გვეთანხმებიან. ვთქვით, ანუ რამე ისეც კი არ ვამბობ, გიორგი, რომ ამის მიღწევა არ შეიძლება. გვეუბნებიან, კი, ვიმუშაოთ. მაშინ ამ მიღწევას რამ უნდა მიცეს ბიძგი? რამ უნდა უბიძგოს ევროპულ, ამერიკულ კომპანიებს უფრო აქტიურად შემოვიდნენ საქართველოში? შემოიტანონ ინვესტიციები, ფინანსური კაპიტალი, ტექნოლოგიები, გახსნან თავიანთი ადგილობრივი წარმოებები, მიცენ ცოდნა არა მარტო ახალგაზრდებს, საშუალო ასაკის ჯერ კიდევ პროდუქტიულ ჩვენს მოქალაქეებს, რომ მათ გაუჩნდეს სტაბილური შემოსავალი, მაღალი ანაზღაურება და აღარ გაიქცნენ საქართველოდან. რა უნდა იყოს ეს ბიზნესი? ამას ჭირდება ცვლილებები და ამას ჭირდება სანდო მთავრობა. როცა მთავრობას არენდობიან, იქ ინვესტიცია არ შედის. პირიქით, როცა მთავრობაში მყოფი ივანიშვილის პარტია დღეს ყველაფერს აკეთებს, რომ ევროპული ინვესტიცია არ შემოვიდეს ქვეყანაში, განაერეთ შეიძლება ხო არ დაგაძალებინა რა. ფაქტობრივად ჩაკეტილი არ სივრცე, იმიტომ რომ მონოპოლიები მართავს დღეს ქვეყანას. ფასები რატო არის, გიორგი, მაღალი? იმიტომ რომ ყველა დარგში მონოპოლიაა. და ეს ფული მარჟა თითეული იმ პროდუქტიდან, რომელიც ჩვენთან ზეძვირია და გუშინ ემიგრანტებს შეხვდი და გიზგავართ, რომ საქართველოში რო ჩამოდივართ, ყველაფერი უფრო ძვირია, ვიდრე ბელგიაში მაგალითად, რა. და ეს რატო ხდება, იცით, ეს ყველაფერი? იმიტომ რომ მარჟები აქვს თავისი დაწესებული, იქიდან 1 თეთრი, აქედან 20 თეთრი, საწავიდან ამდენი ლარი, იქედან ვიხდით, ანუ და ეს ყველაფერი მიდის ივანიშვილის და ივანიშვილის პარტიის, ასე ვთქვათ, მაღალჩინოსნების ჯიბეში. ამიტომ რა უნდა? სანდო მთავრობა უნდა, შენ რო ევროპას აგინებ, რანაირად შეიძლება ევროპული ინვესტიცია შემოვიდეს, შენ რო გერმანიას რაღაცა ულტიმატუმის დიჟური ენით ელაპარაკები, ფოლკსვაგენის საწარმო, რომელიც რუსეთში დაიკეტა სანქციების გამო, რანაირად გადმოვა საქართველოში. არა, და აგერ გერმანულ დელეგაციას მე ვისაუბრე აქ და
აი ხა იწება ალდეს ასევე შემაჯამებელი შეხვედრა ალდერინიუს და აქ საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ესტონეთის პრემიერი მოვაიხვა და ბელგიის პრემიერ მინისტრი და ასე შემდეგ და ამ ადამიანებს რო ვესაუბრებით გერმანიიდან FDP-ს დელეგაცია მოვა მათ ვეუბნები რომ არის ხუდახურა ის საწარმო არ არის საინტერესო საქართველოს შემოვიდეს და ვაჩვენებთ ამ 3 მილიარდიან რეექსპორტის ბაზარს ხო საქართველოს მათ საკმაოდ დიდი სივრცე შექმნა ხო აი 60000-ზე მეტი ადამიანია და საკმაოდ რა თქმა უნდა გვეუბნები რომ არის ეს საინტერესო კი ეს საინტერესო მაგრამ ხო უნდა გვემუშაოს ვიღაც და ეს არის რომ ქართულებსება არათუ არ ემუშავება პირიქით ხელს უშლის ვინმე რო ჩამოვიდეს და ინვესტიცია უნდა დეს მასეთქვენ წადი თავი დაგვანებია იმიტომ რომ ივანიშვილის მიდგომა არის რომ თვითონ უნდა იყოს ზემდიდარი ხალხი უნდა იყოს უკიდურესად ღარიბი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია საქართველოში არ უნდა შემოვიდეს ინვესტიციები იმიტომ რომ ინვესტიციები ნიშნავს მაღალანაზღაურებად სამუშაო ადგილს ინვესტიცი მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილი ნიშნავს რომ ნაკლებად თულით იყიდი ვიღაცას ან ნაკლებად დააშინებს დაშინება შეძლებს შენ მერე არჩევნებზე ადამიანების მიხვით და მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილი თავისთავად დემოკრატიას ნიშნავს. მიხვით რატო? იმიტომ რომ მერე უკვე სხვა მოთხოვნები უჩნდება საზოგადოებას, ხო? დღეს ქართველი ადამიანი, აი ხა, ზაღეთ, ახლა ბელგიაში რო დადიხარ, ბრიუსელში რო დადიხარ, ადამიანები იღიმიან, მიხვით, ღიმილი აქვს ახეზე, იმიტომ რომ ეს წესები მოხსნილი აქვს რა, იმიტომ რომ მათ აი რაც ევროკავშირის აუცმა თქვა, იციან რომ ხელფასი ექნება, იციან რომ სამედიცინო დახმარება ექნება, დაზღვევა ექნება. პენსია ექნება და არ ექნება პრობლემა ქართველი პენსიონერები თუ აირჩიოს საკვებსა და წამალს შორის მიხვით იციან რომ მას გაზრდილი ფასები არ შეაწუხებს და თუ ფასი გაიზარდა მისი ხელფასიც გაიზრდება შესაბამისად და რეინდექსაცია ხდება ყოველთვის ევროკავშირის უმრავლეს ქვეყნებში ხელფასების კუთხით და არ ეშინია ხვალინდელი დღეს მისი შვილი წავა და ნორმალურ განათლებას მიიღებს თუ უფრო მეც ისწავლის იცის რომ მეც მიაღწევს თუ ინტერპრენიორია და ტექნოლოგიურ დარგში არის მეც გააკეთებს იცის ეს აგერ ბელგიაში მაცხოვრებელმა ადამიანმა მიხვით ამიტომ გვინდა ასეთი ევროკავშირი გვინდა და ევროკავშირი წელჩიც ამას ამბობს ხო თვალი გაახილეთ ეს არის ყველაფერი მაგრამ ივანიშვილს რა უნდა ივანიშვილს სუსტრეში გამყოფებს რაღაცა მეორე ხარისხოვანი თემები დააშინოს დაზაფროს საზოგადოება და აპირისპიროს ერთმანეთს აი რაზე ლაპარაკობენ აი პირველი ამდა მოყოლებული ავიღო თუნდაც გასულწას დავანებო თავი აი რა რას უთხოვს დროს ივანიშვილის პარტია სისულელეებს სადაც ადამიანი საქართველოს მოქალაქე არ არის არც ფასების და არც დასაქმება ერთადერთი რაც აქვს ეს ტრაბახი რომ ეკონომიკა გაიზარდა დღეს რაღაც ციფრი გამოაქვეყნეს დოლარში რომ რაღაცა რამდენი თო 80% გაიზარდა ეკონომიკა სუკაგიჟნენ გიორგი მართლა გეუბნებით ეს სუკაგ საერთოდ გამოვიდნენ მდგომარეობაში გიორგი რეალობას ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ რაც მათ შორის უკავშირდება თქვენს კომუნიკაციას ასე თქვათ ქართული ემიგრაციის წარმომადგენლებთან მაყურებელმა იცის რომ ერთხელ თქვი ეთერში და გავიმეორებ ერთ-ერთი ყველაზე მოძრავი პოლიტიკოსი ხართ ხშირად მოგზაურობთ ასე ვთქვათ რაც ამ შემთხვევაში კომპლიმენტი უფრო არის ვიდრე პირიქით ხო მნიშვნელოვანია პოლიტიკოსისთვის პირადი კონტაქტი ადგილზე მოსახლეობასთანაც და განსაკუთრებით ხა მილიონზე მეტი ადამიანი არის საქართველოს ფარგლებს მიღმა ბოლო წლების ემიგრაციის შედეგი მხოლოდ რო ვთქვათ. აი ბელგიაშიც რო შეხვდით, მანამდე ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჩვენ ახლა ვილაპარაკეთ ევროპელების მოტივირებაზე, რომ აქ შემოვიდნენ და ბიზნესები შემოიტანონ, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჩვენ გვყავს საკმაოდ წარმატებული ქართველები სხვადასხვა კონტინენტზე, რომელთაც ასევე წარმატებული ბიზნესები ან აქვთ, ან მუშაობენ ისეთი ტიპის ბიზნესებში, სადაც მათ მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, სიტყვა ეთქმით. მხოლოდ ქართველების დაინტერესებაც კი და მოზიდვაც ისეთი პატარა ქვეყნისა და ეკონომიკის პირობებში, როგორც საქართველოა, არათუ მოიტანდა, არამედ სასურველიც კი იქნებოდა, რომ ქართული კომპონენტი, ქართველი ინვესტორების, ქართველი ემიგრანტების, გამოსტილი ქართული პროფესიონალების შემოდინებულიყო საქართველოში. როგორ ატყობთ 24 წლის პერსპექტივაში იქნება ეს თუ საერთოდაც არსებობს ეს мотиваცია ქართველებში, იმიტომ რომ თქვენ შემდეგ აი გივიჩიქოვანი ახალგაზრდა ქართველი ენტერპრენორი უნდა ჩართო ამერიკის შეერთებული შტატებიდან და თავად ეს ადამიანი არის ერთ-ერთი მაგალითი ისეთი ფიგურების, რომელზეც ჩვენ საუბრობდით. აი გიორგი მართლა საოცრად ყველაზე მაგარი მაგრად ის მახარებს რომ როცა დავდივარ სხვადასხვა ქვეყნებში ხა ბიზნეს წრეებს ვხვდები, პოლიტიკურ წრეებს და არ არსებობს რომ ჩვენ თანამემამულეებს არ შევხვდი და აი მახარებს ის რომ ძალიან დიდი ინტელექტუალური პოტენციალია და ყველა ეს ადამიანი ფიქრობს სამშობლოში დაბრუნებაზე. მიხვით
ფიქრობს, რომ საქართველოში დადგება ეს მომენტი, რომ მათ მიეცემა შესაძლებლობა და ბიზნესაც გააკეთებენ, სხვებს დაასაქმებენ, ინვესტიციებს შემოიტანენ. აი ხეთ თქვენ დივიჩიკოვანი ახსენეთ და წარმოუდგენელ წარმატებას მიაღწია ამ ახალგაზრდა ადამიანმა რა, უზარმაზარი კომპანიის დამფუძნებელია, მეტასტეიბლი ქვია, თუ არ ვხდები, რომელიც დეცენტრალიზებულ ფინანსებზე არის და რაღაცა ათობით მილიონი ინვესტიცია აქვს მოზიტული ბლოკჩეინ კონგრესის, მეც მიმიწვია ერთხელ, ბლოკჩეინ კონგრესის დამფუძნებელი არის ჩიკაგოში და ჩავედი შოკში ვიყავი. მსოფლიოს ყველა კონტინენტიდან იყო ჩამოსული უზარმაზარი კომპანიები და შემახვედრა ამ ადამიანებს და მათი განვითარების ასე ვქოთ პერსპექტივები დავინახე ძალიან ბევრი. იგივე აი მაგალითად გუშინ აქ შეხვედრებში მოგვეხმარა რევაზ ბეროზაშვილი, ტექნოლოგიებში არის ძალიან მაგარი ადამიანი, ტელეკომუნიკაციებში ემსახურება სხვადასხვა კომპანიებს და ბელგიიდან დადის სხვა ევროპულ ქვეყნებში, აფრიკულ ქვეყნებში, ასე შემდეგ და ესეთი ადამიანები გვინდა და მე ის მიხარია, რომ ამ ხალხს უნდა ქვეყანაში ჩამოსვლა. ამიტომ ვამბობთ, რომ სრულების დრო მოვიდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალ წელს ბევრ ემიგრანტს ჩვენსაც ვიხილავთ უკვე საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენ ხო კონკრეტული გეგმა გვაქვს სწრაფი გნაბიჯებით როგორ გამვითარდეთ სწორედ ემიგრანტებთან ერთად, იმიტომ რომ ემიგრანტებს, რომელიც არიან უცხოეთში, ისინი უნდა გახდნენ ჩვენთვის ხიდი ევროპული, ამერიკული ინვესტიციების საქართველოში. მათ უნდა წამოიყოლონ, უბრალოდ ჩვენ უნდა დავხვდეთ მათ მომზადებული იმისთვის, რომ ეს ინვესტიციები მივიღოთ, ეს იკეთები მივიღოთ აბსოლუტურად ყველაფერი. აი ხო მაგალითად აქ გვაქვს ევროკავშირის სავაჭრო პალატაში შეხვედრა იგივე, ხო? სადაც ასევე რამდენიმე ქართველიც იქნება, რომელიც დაესწრება ამ შეხვედრას, რა. ვინ არიან? არიან მსხვილი ბიზნეს კომპანიები, წრეები, წარმოდგენილები, გიორგი, რომელსაც ჩვენ დავდივართ და ვემზადებით და დღეიდან ვეუბნებით. ეხლა ზოგი მისვას კითხავს აი ოპოზიციიდან რა უნდა გააკეთო. ვემზადებით, გიორგი, რომ 27 ოქტომბერს და 28 ოქტომბერს დრო კი არ დაუკარგოთ. პირიქით, შემოვიყვანოთ, შემოვიყვანოთ და გამზადებული იყოთ ეს საწარმოები. და ბოლოს ვიტყვი თქვენ რაც მითხარით, დიახ, გლობალურ სამყაროში, თანამედროვე გლობალურ სამყაროში დრო არ არის. ერთ დღეს ერთ კონტინენტზე ხარ, მეორე დღეს მეორე კონტინენტზე ხარ. თავარია ჩვენ გაგვაერთიანოს და ყველა უნდა გავერთიანდეს სამშობლოს სიყვარულის გარშემო და საქართველოს დიდი პერსპექტივა აქვს. ეს ივანიშვილი ვერ გადაეღობება ამ პერსპექტივას. მე ამისთვის ჯერა თავისუფლებისთვის მოყვარე ქართველი ხალხი ჩვენს თანამემამულეები სულ აბსოლუტურად გავერთიანდები და ერთ დიდ ძლიერ სახელმწიფოს ავაშენებ აი დავით აღმაშენებლის აუცილებლად ანდერძით, რომელიც ჩვენ მუდმივად ამ ჩვენს ისტორიაში მოყვება. მადლობა გიორგი. წინ აქვს კიდე საქართველოს ამაში დარწმუნებული. სტრატეგი აღმაშენებლის ლიდერისგან თავის ჩართვის ბოლოს დავით აღმაშენებლის ხსენება, რა თქმა უნდა, შეიძლება არ დავაფიქრო. რომელზეც ყველა გაზრდილები ვარ და რა თქმა უნდა. ეს იდეა გვამოძრავებს. ვიფიქრეთ, ეს ოქროსღარი და დადგება, აი ახლოს არის. მე ამის ჯერა მიოდი. მადლობა. ბრიუსელიდან გვერთვებოდა ენთუზიაზმით და მოტივაციით და ოპტიმიზმით სავსე გიორგი. ვაშაძე